მშობელს მადლობთ მოწვევისთვის. Ну там атები тра ჩატაევზე ეჭვები არსებობდა იყო გამოთქმული ხელისუფლება რა თქმა უნდა ამას და ვერ ჩვენ საექსპერტო საზოგადოება დადასტურებით ვერ ვიტყოდით შესაბამისი ანალიზის გარეშე მით უმეტეს როცა ადამიანმა თავი აიფეთქა თუ გახსოვთ ვრცელდებოდა აბსოლუტურად სხვა ფოტო რომელსაც ამსგავსებდნენ ჩატაევს და აღმოჩნდა განსხვავებული პირი, რომელმაც თავი აიფეთქა შენობაში. ამიტომ ყოველთვის წამგებიანი არის დაუსაბუთებელ ვერსიებზე საუბარი. რაც ეხება დამატებით ინფორმაციებს, ისეთი განსაკუთრებული არაფერი არ მიგვიღია, გარდა იმისა, რომ ეს ჯგუფი შემოვიდა, ну, სამსახურის ინფორმაციით შემოვიდა არალეგალურად, ასევე მინისტრმა გააკეთა ეს განცხადება. დანარჩენი კითხვები ჩვენ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში დავსვით, მათ შორის 22 რიცხვიდან დაწყებული დღემდე, მათ შორის თქვენი ეთერის ეთერიდანაც ვისაუბრე დეტალურად ამ საკითხებზე, თუ რა კითხვებზე უნდა გასცეს გამოძიება პასუხი. ახლა ამ პასუხებიდან რა გასაჯაროვდება და რა არა, ეს უკვე გამოძიების გადასაწყვეტია და ასევე უნდა გავითვალისწინოთ სახელმწიფო ინტერესები, რათა ჩვენი უსაფრთხოება არ დაზიანდეს ვარეს. როგორ შემოვიდნენ საქართველოს ტერიტორიაზე ეს კითხვა, სხვათაშორის დღეს ამერიკის ელჩმაც დასვა, რომელიც საქართველოში დიპლომატიურ მისიას ახორციელებს. აი ეს ასეთი შეკითხვა არის ყველაზე მეტად ისმის ასევე პოლიტიკურ წრეებში. ეს რამდენად არის გადამწყვეტი შეკითხვა მთელ ამ ისტორიაში? რა თქმა უნდა, საქართველოში შემოღწევის არალეგალური გზები, ცეპის დადგენა მნიშვნელოვანი არის სახელმწიფო უსაფრთხოებისთვის. როდის მოხდა შემოღწევა, რა მარშრუტებიდან, რა სასაზღვრო პუნქტებიდან, თუ ეს სასაზღვრო პუნქტი იყო, მე უბრალოდ ეჭვმეპარება. რა თქმა უნდა, ვერსიები სხვადასხვა ვრცელდება, იყო ვერსია სარფთან დაკავშირებით, იყო ვერსია ჩრდილოეთ კავკასიიდან შემოღწევასთან დაკავშირებით. თუ ჩრდილოეთ კავკასიიდან შემოაღწია, დიდი ალბათობით მაშინ ალბათ გადმოსასვლელების დაკეტვამდე მოხდებოდა ეს. რაც ეხება სარფიდან შემოსვლას, ახლა ჩვენ საუბრობდით და იგივე სხვადასხვა პოლიტიკოსები, ოპოზიციური ძალებიდან საუბრობდნენ, რომ სამი სახელმწიფო ეძებდაო, ანუ თურქეთი, ამერიკა, რუსეთი, რომლებსაც სამთავე სახელმწიფოს უძლიერესი სპეცსამსახურები გააჩნია და როგორ შემოაღწია სარფის სასაზღვრო პუნქტიდან, მით უმეტეს როცა ვერსიებს ამბობენ, რომ ჩვენმა სპეცსამსახურმა შემოატარა, ну, მაგარი სპეცსამსახური ყოლია, თუ ასეთი მონსტრი სახელმწიფოების სპეცსამსახურები გააცურეს და ჩატაევი მთელ ჯგუფთან ერთად პაროლად შემოაპარეს სასაზღვრო პუნქტზე. სასაზღვრო პუნქტს მეორე მხარეც აქვს, იქედან თურქეთის მესაზღვრეებით განან და ვინც არის საზღვარზე ნამყოფი საკმაოდ მასშტაბურად არიან, ჩვენზე გაცილებით ბევრი მესაზღვრე დგას იქ და სხვადასხვა ძალოვნების წარმომადგენლები, ალბათ სპეცსამსახურების. ამიტომ ამ ვერსიებს, ახლა ვერსიების დონეზე ყველაფრის საუბარი შეიძლება, რამდენად აწყობს ეს სახელმწიფოს და რამდენად მომგებიანია ამ ვერსიებზე საუბარი, ეს მეორე მხარეა. ჩვენ ახლა ამ ვერსიასთან დაკავშირებით გეტყვით, მე რამდენჯერმე აღნიშნე უკვე, რომ კარასი ნაბაშიძის შეხვედრის შემდეგ ბატონმა კარასინმა გააკეთა განცხადება, თუ რატომ ამბობს რუსეთი, რატომ იკავებს რუსეთი თავს უვიზო მიმოსვლასთან დაკავშირებით რუსეთ-საქართველოს შორის. და მან განაცხადა, რომ საქართველო არის ტერორიზმის ტრანზიტული ქვეყანა. და ჩვენ ახლა ამ ვერსიების აჟიტირებით, რომელიც საზოგადოებას არაფერს არ აძლევს გარდა ზიანისა, მე არ ვამბობ, რომ კითხვები არ უნდა დაისვას, მაგრამ უნდა დაველოთ გამოძიება. აი ამ ვერსიების აზიტირებით, კარგს, არაფერს არ ვახდენთ. როგორ? მოზომილი უნდა იყოს პოლიტიკოსებიც, ექსპერტებიც, მედიაც, მოზომილი უნდა იყოს შეკითხების დასმის დროს. აუცილებლად, დიახ, აუცილებლად. დასმის კითხვა, ბატონო ამირა, ბარემ მიპასუხე. აუცილებლად. დიახ, რა მიზნით იმყოფებოდა ის საქართველოში, ამაზეც ძირითადად ვერსიების დონეზე ვსაუბრობთ, ვიდრე რამე უფრო მეტი არ გვეცოდინება. ზოგი ამბობს, რომ გავლით, გამოსაზამთრებლად, რომ თითქოს ICC-დან იქ
თქვათ, რაღაც პოზიციების დაკარგვის შემდეგ გამოიქცნენ. მოკლედ, ყველანაირი ვერსია მოვისმინე. ამ თემაზე თუ შეიძლება უფრო მეტის თქმა გამომდინარე სწორედ არსებული ინფორმაციიდან. მეორე კითხვით დავიწყებ და შემდეგ დაუბრუნდები პირველს. რაც ეხება, ესე იგი, ისლამური სახელმწიფოს, ну ფაქტურად დამარცხებაზე შეგვიძლია ჩვენ ამ ეტაპზე უკვე ვისაუბროთ, რადგან სადღაც ტერიტორიის 2-3%-საც ვეღარ კი აკონტროლებენ სირიაში კონკრეტულად და ანალოგიურად არის ერაყშიც. და იყო მოსაზრებები მთელი ამ წლის განმავლობაში ყველა ჩვენს ექსპორტო საზოგადოების წარმომადგენლები წერდით, საუბრობდით ამ თემაზე მათ შორის მეც, რომ მოხდებოდა მათი გააქტიურება სხვადასხვა მიმართულებებით. გააქტიურდნენ ისინი საკმაოდ აი ამ თვეების ბოლო ერთი წლის განმავლობაში შუა აზიაში, ამაზე უამრავი განცხადებები გაკეთებულა სხვადასხვა სახელმწიფოების მხრიდან და უამრავი პუბლიკაცია არსებობს. ასევე არსებობდა ვერსიები, ვარაუდები, რომ მოხდებოდა კავკასიის მიმართულებით გააქტიურება, მაგრამ ახლა ეს რომ დაუკავშიროთ კონკრეტულ აი ამ მერ ჯგუფს შატაევს, ჯერჯერობით საკმარისი საფუძველი ჩვენ არ გაგვაჩნია იმ მასალებიდან გამომდინარე, რაც არის. ახლა გამოსაზამთრებლად ჩამოვიდნენ თუ ტრანზიტულად იყვნენ, კიდევ ერთხელ ვამბობ და უკვე გადავალ ამ პირველ კითხვაზე, რაც ეხება ტრანზიტს. ეს დასადგენია, გამოძიება უნდა დაადგინოს, მაგრამ რამდენად უნდა გაჟღერდეს ეს ინფორმაციები, ეს უნდა გადაწყვიტოს სპეცსამსახურამ, სამსახურმა გადაწყვიტოს უნდა მთავრობამ, რადგან ზოგიერთი ვერსიის გაჟღერება მოსახლეობას, საზოგადოებას არაფერს არაძლევს, არ ეტყვი. შეიძლება ჩვენი ექსპერტების, პოლიტიკოსების გარკვეული ცნობის მოყარეობა და ასევე რაღაც დამატებითი მასალები, რაც ანალიზისთვის არის საჭირო დააკმაყოფილოს, მაგრამ შესაძლოა ზიანი მოუტანოს სახელმწიფოს უსაფრთხოებას. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, აი მოზომვას რაც ეხება, რაც შემეკითხეთ, ტერორისტებთან საუბარში თემებზე, რაც ესე იგი ეხება ტერორისტთან ბრძოლას, მთელი საზოგადოება, მთელი პოლიტიკური სპექტრი უნდა იდგეს ერთ მხარეზე. თავრობა, პოლიტიკოსები, საზოგადოება, საექსპერტო საზოგადოება, ყველა უნდა საუბრობდეს. გასაგები, ანუ ეს არის თემა, მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რომ რომელიც ყოველს უნდა აერთიანებს. ეს არნიშნავს იმას, რომ ჩვენ კითხვები არ უნდა დიახ, მიდგომები უნდა იყოს სახელმწიფოებრივი, თორემ კითხვები უამრავი არის, მაგრამ აი ამ კითხვებზე პასუხებს ჩვენ საჯაროდ მივიღებთ თუ არა, ეს საკითხავია და შესაძლოა ყველაფერზე პასუხი ვერ მივიღოთ. ჩვენ თუ საკუთარ სპეცსამსახურებს ტერორისტებთან ბრძოლაში არ ვენდობთ, სულაც ყოფილა ჩვენი საქმე. ჩვენ ხო ყველანი ვსაუბრობთ, რომ საქართველო იბრძვის საერთაშორისო საზოგადოებასთან, ცივილიზებულ სამყაროსთან ერთად ტერორიზმის წინააღმდეგ. ჩვენ ვებრძვით ტერორიზმ ჩვენ სახელმწიფოშიც, ჩვენს ტერიტორიაზე და ნათელი დამადასტურებელი მაგალითი არის აი ამ ჯგუფის განადგურება, ისე რომ მოსახლეობის არც ერთ წარმომადგენელს, არც ერთ ჩვენს მოქალაქეს ერთით მას არ ჩამოვარდნია ამ სპეცოპერაციის შედეგად და ამ ეფექტიანობაზე სპეცოპერაციის მე პირველივე დღიდან ვსაუბრობ, რადგან ის კრიტერიუმები, რაზეც საუბრობდნენ, ჩემთვის იყო მიუღებელი.